მას ასე ჩვენ დედაენის ბაღში ვიმყოფებით ჯგუფი BOD მზათარი ხო ჩვენ მზათ ვართ 3 2 დაიწყეთ აბა დაიწყო ნომერი ყველა ერთად ამოძრავდა ურთულესი ნომერია შესაძლებლობა ურთულესი და ძალიან ეფექტურად გამოიყურება ეს ყველაფერი აქტიმალური ყურადღება, სინქრონია, სატირო, ხედავთ როგორ მოძრაობენ, ევრის რომა ამაში ჩადებული. განსაკუთრებით რამდენიმე ეპიზოდი იმსახურებს ყურადღებას და სატიროებს სიზუსტეს. აი ეს ეპიზოდი, ჩვენი რა შეასრულეს ყველაფერი ახლა. BOD, უშეცდომოდ აკეთებენ ყველაფერს. მოახლოვდება დაასასრულს ნომერი და კულმინაცია განსაკუთრებით ეფექტური იქნება. ფანტასტიკი. ახლა იკრიბებიან საპირწერეში ყველა მონაწილე. გახსენებთ რომ ექსტრემალურ ნომრებს ამ ნომერსაც ავღებს სადაზღვევო კომპანია Unisoni. აი ახლა სამდება კულმინაცია დააკვირდით. და ესეთი ურთულესი პირუეტით გასრულებს გაბა ნომერს. ბრავო, ბრავო, ძალიან მაგარი იყო. ძალიან კარგი იყო. ხართ მაყოფილები თუ არა? მე მგონი კარგად გამოვიდა ყველაფერი. ამითაში ხარ. მე მგონი კარგად გამოვიდა ყველაფერი და ახლა მოусმინოთ ჩვენ ჟიურის. ია, გისმენთ, როგორ შეგამოსილება დატოვა ნომერმა? იცით რა არის, ალბათ ადგილზე კიდე უფრო შთამბეჭდავი იქნებოდა ჩემი საზრით. აქედან კარგი სანახაობა იყო, მაგრამ რატომღაც უფრო მეტ ექსტრიმს და უფრო მეტ სახიფათო ილეთებს და ტრიუკებს ეგრეთ წოდებულს და ხრიკებს მოველოდი. არ ვიცი, მე ასე აქედან ესე დავინახე, იმიტომ რომ ამ ბიჭების შესაძლებლობები უფრო მეტია, ვიდრე მე დავინახე აქედან. მე გეტყვი, რომ ძალიან ექსტრემალურია თვითონ სიტუაცია, მოძრაობები დახვეწილი. ნიკა გისმენთ? მე ზოგადად მიხარია, მომწონს რომ ქართველი ახალგაზრდები დროს აი ესეთ საინტერესო ექსტრემალურ სპორტში ატარებენ და არ დგანან გაუგებარ ბირჟაზე, მზესუმზირის ჭამაში. იმედი მაქვს, რომ სხვა რაღაცითაც არიან დაკავებული ცხოვრებაში, კითხულობენ რამეს მაინც. მაგრამ თავისუფალი დროის ასე შევსება არის ძალიან კარგი, მით უმეტეს როცა ეს ინფორმაციას იღებს, რომ ქვეყნის მთავარ შოუში ხვდებიან. ძალიან მაგარია ბიჭებო, მაგრამ საკმარისია, მე ვფიქრობ, ამ ეტაპზე ფინალს ეს ნომერი აღარ იმსახურებს. ნახევარ ფინალი საკმარისი იყო, კარგია, გააგზელეთ ესე. აი, მადლობა ნიკა და გისმენთ ბატონო შალვა. ეხლა ბიჭებს, როდესაც უყურებდით, გამახსენდა რამდენიმე დღის უკან დუბაიში ჩატარდა პირველი შეჯიბრება რეაქტიული კვადროციკლით. ანუ ადამიანები ფრინავენ, ობობა ხდება რეალობა. აი მე უსურვებდი, რომ ამ ჩვენს სახელოვან ბიჭებს ამ მიმართულებითაც გამოეჩინათ თავიანთი შესანიშნავი თვისებები და თავი. ალბათ მალე გავრცელდება ეს. მაგრამ მანამდე ქვეყანა უნდა მიიყვანოთ ბატონო შალვა იქამდე პოლიტიკოსებმა თქვენმა პირველად. პირობას გაძლევთ, მიგიყვანთ. დუბაი ვიყოთ და კვადროციკლები ქონდეს. არ ცხოვრობთ ეს ამ კაც ქვეყანათან, ნუ ხა ნაკლები არა. ეს წინ არის. ეს ნიჭერია. პოლიტიკაში ნუ გადავარდები, რომ ჭოლა გაგვიბრაზდება, იმიტომ რომ მის ადგილზე ვარ მე, აკა პოლიტიკაში არა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შეფასებებისთვის და თუ გსურთ BOD ეს ჯგუფი იყიოთ ფინალში გაურეკეთ ნომერზე 093-300-302. ელოდებიან ბიჭები და გოგოები თქვენს დარეს. დიდი მადლობა დიმა.